არაფერი ასოცირდება კოკა-კოლასთან ისე როგორც ახალი წელი. კოკა-კოლას ქარავნის გამოჩენის გარეშე ახალი წელი უკვე დიდი ხანია აღარ დგება. 25 წელია საქართველოში ყველა დიდიც და პატარაც სულმოუთქმელად ელოდება ქუჩებში კოკა-კოლის ქარავნების გამოჩენას. 2023 წლის მოგზაურობა კოკა-კოლას ჯადოსნურმა სატვირთო მანქანებმა განმუხურიდან საოკუპაციო ხაზთან ყველაზე ახლოს მდებარე წერტილიდან დაიწყეს და მთელი საქართველოს მასშტაბით შეუქმნის მოსახლეობას საახალწლო ჯადოსნურ განწყობას. საახალწლო განწყობა ყველასთან მოვა. ეს არის კოკა-კოლას ახალი საახალწლო სლოგანი. წლევანდელი საახალწლო კამპანიის გზავნილია, რომ მოგონებები აერთიანებს და აკავშირებს ადამიანებს მაშინაც, თუ კი ეს შეუძლებელია. ჩაიფიქრე, მოასწარით სურვილების შეფიქრება. კოკა-კოლას ქარავნის ისტორია 1995 წლიდან დაიწყო, როცა კომპანიამ საშობაოდ რაღაც ახლის მოფიქრება გადაწყვიტა. თუმცა მაშინ არავინ ფიქრობდა, რომ საშობაო სატვირთო ქარავანი და დაუვიწყარი სიმღერა, რომელიც ქარავნებში ჩაირთვებოდა, ყოველი მომდევნო ახალი წლის სიმბოლო გახდებოდა. უბრალო სატვირთო მანქანა კოკა-კოლამ ჯადოსნურ ქარავნად გადააქცია და მას შემდეგ ყველა მის გამოჩენას ელოდება. საქართველოში ქარავანმა მოგზაურობა 1997 წელს დაიწყო, მაშინ როცა ქვეყანაში შუქიც არ იყო და მოსახლეობას ფინანსურადაც უჭირდა. წელსაც როგორც 25 წლის წინ კოკა-კოლას ქარავანი ქმნის განცდას, რომ სასწაულები ყოველი ფეხის ნაბიჯზე ხდება, ოცნებები სრულდება და ზღაპრების მსგავსად ნამდვილ ამბებშიც სიკეთე იმარჯვებს.